მერვე საჯარო სკოლაში სპეციალური სწავლების საჭიროების მოსწავლეებისთვის ოთახი გაიხსნა, სადაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს კომფორტული გარემო აქვთ შექმნილი. სკოლის დირექტორის ირაკლი ლაბარტყავას განცხადებით, მათ კულტურულ საგანმანათლებლო საქველმოქმედო ფონდ ბილივის მიერ გამოცხადებულ საგრანტო კონკურსში მიიღეს მონაწილეობა, სადაც წარმოდგენილ რვა ორგანიზაციიდან ფონდმა ბილივმა მერვე საჯარო სკოლაზე გააკეთა არჩევანი. Შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის გახსნილი ოთახი სპეციალური მერხებით, რბილი ავეჯითა და სხვადასხვა საჭირო ინვენტარით არის აღჭურვილი. ბავშვების განწყობაზე სპეციალური მასწავლებელი ინეზა ლუკავა ზრუნავს. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთვის პრიორიტეტული ინკლუზიური განათლება, რაც გულისხმობს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე მოსწავლეების ჩართვას საგაკვეთილო პროცესში. ჩვენ ქალაქში 11 საჯარო სკოლაში ყავს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები, რომლებთანაც მუშაობენ სპეციალური მასწავლებლები. ასეთ მოსწავლეებს მაქსიმალურად ყველა პირობა აქვს შექმნილი, ინდივიდუალური და მოდიფიცირებული სასწავლო პროგრამებით ისწავლონ. სკოლებს გააჩნიათ რესურს ოთახები, სადაც მოსწავლეებს საშუალება აქვთ აუცილებლობის შემთხვევაში ინდივიდუალურად დამოუკიდებლად იმუშაონ სპეცმასწავლებლებს. საქველმოქმედო ფონდმა ბილივმა გამოაცხადა საგრანტო კონკურსი ადაპტირებული გარემო მოსწავლეებს, რომელზეც ჩვენ სკოლა მიიღო მონაწილეობა და აი ამ საგრანტო კონკურსის ფარგლებში ჩვენი სკოლა დაფინანსდა 2600 ლარით, რითაც ჩვენ მოვახდინეთ ჩვენთვის ჩვენ სკოლაში არსებული სსმ პირებისათვის განკუთვნილი სპეციალური ოთახის აღჭურვა, როგორც ტექნიკით, ასევე სხვა სასწავლო საჭიროების ინვენტარი. კერძოდ, ჩვენ შევიძინეთ რბილი ავეჯი, შევიძინეთ ტელევიზორ და ბევრი ის საჭირო ნივთები, რომლებიც აი ესეთ მოსწავლეებს ჭირდებათ ყოველდღიურად. მე მინდა ჩემი სკოლის სახელით მადლობა განუცხადო ბილივს თანამშრომლობისათვის და იმედი გამოვთქვა, რომ მომავალში ჩვენ გვექნება ერთობლივი პროექტები, სადაც მერვე სკოლა ასევე აქტიურად მიიღებს მონაწილეობას. ჩვენ სკოლაში ირიცხება 7 სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ფონდ ბილივს, რომელმაც შეგვიწყო ხელი კომფორტირო შეგვექმნა ამ ბავშვებისთვის. Ну, ყველანაირად ვცდილობ ხელი შეუწყო ამ ბავშვებს, ვავრცნობინო თავი კომფორტულ გარემოში. კარგი მასწავლებლები ყავს, კარგად გვასწავლიან. ეს ოთახი კიდე კარგია. ოთახი კიდე და რა ვიცი. ჩვენ კარგი მასწავლებლები ყავს, დირექტორიც კიდე კარგია და ვამაყობ მერვე სკოლით. რაიან მომწონს ეს ოთახი და შვილად მოდივარ აქ. მერვე საჯარო სკოლაში სპეციალური სწავლების საჭიროების მქონე 7 მოსწავლე ირიცხება.